მოგესალმებით. დღეს ჩვენ უნდა გამოვაცხოთ გემრიელისი კექსი ლიმონათით. ამისათვის დავჭირდება 4 ცალი კვერცხი, ჭიქა ნახევარი შაქარი, 3 ჭიქა ფქვილი, 1 ჭიქა ზეთი, ძმარი, სოდა, ვანილი და 1 ჭიქა გაზიანი ლიმონათი. კვერცხი, ვანილი და შაქარი უნდა გავთქვებოდ გათეთრებამდე. ჩაის ყავს სოდას, ვასხავთ 1 ჩაის ყავს ძმარს. ნახეთ როგორ ფუშფუშებს. კარგად მოვიდეთ და ჩავასხეთ. რა კარგია ნახეთ. ტანუდეს მასა ცხიმწასმო ფორმაში და შევდგათ ღუმელში. ესეთი ბისკვიტი გამომივიდა. ეხლა უნდა გავაგრილო და ზემოდან წავუსვა არაჟნის მინანქარი. გავაკეთე მინანქარი არაჟნით. ვისაც მოგინდებათ ამ რეცეპტის სწავლა, მომწერით კომენტარებში და მე აუცილებლად გადავიღებ მინანქრის ცალკე ვიდეოს. მართლაც ძალიან გემრიელი გამოდის. სად არის ჩემი კექსი? ეხლა კი მოვჭრი და განაღებ თუ როგორია. ხო, ამ არაჩვეულებრივ კექსს მოხალული ნიგოზიც დავაყარე. ნახეთ როგორი საოცარი გამოვიდა კექსი ლიმონათით. აუცილებლად სცადეთ კექსი ლიმონათით. What do we